ფინანსური ინსტიტუტების მიმართ სანქციები მკაცრდება. ამის შესახებ ეროვნული ბანკის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაშია აღნიშნული. Კერძოდ, მიდგომები მკაცრდება კომერციული ბანკების, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, ვალუტის გადამცვლელი პუნქტებისა და საკრედიტო კავშირების მიმართ. Მათ შორის ცვლილების თანახმად კომერციული ბანკების მიერ ანგარიშგების, სხვა ფინანსური და სტატისტიკური ინფორმაციის ეროვნული ბანკისთვის წარუდგენლობა 5000 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს. მოქმედი რედაქციით ჯარიმის ოდენობა 1000 ლარს შეადგენდა. Ამასთან სების გადაწყვეტილების თანახმად საკრედიტო საინფორმაციო ბიუროსთვის ინფორმაციის მიწოდების, აღრიცხვის და ხელმისაწვდომობის წესით დადგენილი მოთხოვნების დარღვევის შემთხვევაში კომერციული ბანკი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ვალუტის გადამცვლელი პუნქტი და საკრედიტო კავშირი 1000 ლარით დაჯარიმდება. Გარდა ამისა, ბიუროს ბაზაში ინფორმაციის აღრიცხვისა და ხელმისაწვდომობის წესიდან გამომდინარე ეროვნული ბანკის წერილობითი მითითების შეუსრულებლობის შემთხვევაში კომერციული ბანკი 10000, ხოლო სების წერილობითი მითითების განმეორებით ან მრავალჯერადი შეუსრულებლობის შემთხვევაში 20000 ლარით დაჯარიმდება.